გამარჯობა. ისევ დავბრუნდით. ვაგრძელებთ YouTube-ის ვიდეოებს, ვისაც გაინტერესებთ, უყურეთ ამ ვიდეოს. არასდროს არც ერთ ვიდეოში არც მithოვიოთ, არც რა გთხოვთ, რომ ან ჩემი არხი გამოიწეროთ, ან დაალაიქოთ, ან რამე მსგავსი, მაგას ჩემ ვიდეოში ვერადოს ვერ ნახოთ. შეგიძლიათ მთელი ცხოვრება ისე უყუროთ, ან არ უყუროთ, რომ არ გამოიწეროთ არხი. ეგ პრობლემა არ არის. დღეს სტუმრად გვეყოლება იქიდან გამომდინარე, რომ ზამთარი კი არა ზაფხულია. იქიდან გამომდინარე, რომ სეზონია მაგის და კარგი გასართობია. რადგანაც ბევრ ადამიანს ეშინია, რომ საქართველოში, თბილისში ბევრ ადამიანს აქ იმის შიში რომ ყავდეს წყლის ტრანსპორტი. მაგალითად წყლის სკუტერი გონია რომ ვერ მოუვლის, გონია რომ რაღაც განსაკუთრებულ რაღაც ჭირდება, რაღაც საშინელება და რაღაც ეშინია და რაღაც არაფერი საშიში არ არის მაგაში. არაფერი საგანგაშო არ არის, შეგიძლიათ ყველას იყოლოთ. სხვათა შორის მინდა გითხრათ, რომ წყლის ტრანსპორტი როგორც ესე ხალხი უყურებს, საკმაოდ იაფია. ერთი კარგი კიდე რა გვაქვს, ძალიან კარგი ბრენდის წარმომადგენლობები გვაქვს საქართველოში რა. შეგიძლიათ მიბრძანდეთ მაღაზიაში იყიდოთ სულ ახალი ტექნიკა და ისიამოვნოთ თბილისში, ბათუმში, რა ვიცი, სადაც წყალია. მაგალითად, თუნდაც სიდუა ვიღოთ, ტრანსპორტებში მიხვალთ, იყიდით. მოკლედ, დღეს სტუმრად გვყავს კატერი ბაილაინერი 2013-იანი, რომელიც არის მერკრუიზერის სტაციონარული ძრავით აღჭურვილი 3-დან 0. საკმაოდ კარგი კატერია, 2013-იანია, მაგრამ მთელი ზამთარი გაატარა არა სათანადო პირობებში. გადაფარებული ქონდა, მერე ქარმა ეს ტენტი გადააძრო, მანამდე რაღაც დაზიანებები ქონდა წვრილმანი და ბევრი რაღაცა გვაქვს. ეხლა მაგას გასაკეთებელი. ნახე, ეხლა აქ გავაკეთებთ. მერე წავიდეთ ზღვაზე. ეს ჩემი მარადმწვანე უკვდავი სკუტერი ეს ხო თვით უკვდავებაა. ედიკა სკუტერი, რომელიც ეხლა ჩამოვიდა, რომელიც ჯერ წყალი კარგად არ უნახავს, ერთხელ არ ნამყოფს სადღაც გუბეში, მგონი ტაშში ჩადეს სად ყავდათ. და ეხლა ამას რაღაც პრობლემები ქონდა, ამერიკაში დაშალეს, რაღაც ნაწილები დააკლეს, რაღაცები არასწორად დააყენეს, რაღაცები სხვა სკუტერის დააყენეს, მოკლედ საერთო ჯამში აზზე მოვიყვანეთ და ამ შაბათს მიდის ტესტს გაივლის. ეს არის ჩვენი დღევანდელი გეგმა. საკმაოდ დაბინძურებული, საკმაოდ კარგი მისაბმელით. გვაქვს პრობლემა ერთი, აი ეს მორგვის ადგილი ხუფი უნდა ქონდეს აქ, რატომღაც არ აქვს. ამისთვის ჩამოვიტანეთ აი ეს ხუფები, გამოვიწერე, ჩამოვიტანე. კიდე პატარა პრობლემები გქონდა. აი მაგალითად ეს ჩიქები, რომელიც იქიდება, დაკარგული ქონდა რამდენიმე. სანამ გამოვიწერ, სანამ ვეძებეთ, თან საკმაოდ უაზრო ძვირი თანხა ღირდა ხარისხიანები, ჩინურებს რევიუ ქონდა, რომ მზეზე ხმება, ამიტომ 3D პრინტერით გავაკეთეთ. ეს უბრალოდ მე გავტეხე, საცდელად იყო ეს. ეხლა ამაზე დიდი ის იბეჭდება, რა ქვია. ეს ადგილი გავასქელეთ სპეციალურად. აი აქ ეხლა ამონათდება მისამართი, ესე. მე როგორც ვიცი ხოლმე ხო იცი? ესე, შეგიძლიათ დაუკავშირდეთ ამ ძალიან კარგ ადამიანს. ეხლა მიკეთებს ჩიქებს, რომელიც დღეს აღამოს გვექნება, რომ შაბათისთვის უკვე მზად იქნება და ნებისმიერი 3D აპარატზე შეუძლია ბევრი დეტალის დაბეჭდვა. მე მაგალითად ძალიან მაგრად გავამართლე ამ ამბავში, იმიტომ რომ ამის გამოწერას, ლოდინს და რაღაცას მერჩინა რომ უცბად გამეკეთებინა. აკუმულატორზე არ ქონდა ეგრეთ წოდებული კლემები. კლემებს რა ქვია ქართულად? მოკლედ, კლემები ვიყიდეთ, აი ეს ტერმინალები, ამას დავაყენებთ. უნდა გავმართოთ საუნდ სისტემა, გავრეცხავ ძრავს, შევცვლი ზეთს. ამაზე უკანა მხარეს ჰიდრაულიკური ზეთი შეცვლილი მაქვს. რაც ამ ვინც მაღლა დაბლაწევს, ამასაც აზზე მოვიყვან ცოტა. ეს დაბალ წყალში ეტყობა უხახუნეს. ეტყობა არა, მე ვიცი რომ უხახუნეს. დანარჩენი აი ეს პოსტა სალონი არის. და ეს მაგ გასაკეთებელი. ფრთები ვიყიდე კიდე ამისთვის. იმიტომ რომ წყლდა რომ ამოყავს ესაბურავები, რა თქმა უნდა, ტალახიანე, მე თელ კატერზე გადასხმულია ხოლმე. კი აქ შეხოლი, მაგრამ ეხლა ყოველ წამს ხوار გადავაფარებ და მაგითო გადასხმულია ხოლმე. აი ეს დასაჯდომები უნდა მოვაწესრიგოთ, მისაყუდებელი. მოკლედ დიდი ამბავი გოლოდება წინ რა, არ იქნება ეს მარტივი ამბავი. დავწუხოთ. ნახოთ რა გამოვა. დავქოქოთ კეთილი. Makes me feel special. No heaven on earth.
if I can't be with you. Swim in your eyes so I can't tell the truth. Ooh, I got so high, oh, I can't leave. უკვე წარმოვიდგინე თბილისის ზღვაზე ღარიბი მაგრეგორივით ამას სკუტერი უნდა ჩავობა და ერთად მოვატარო. სანამ კატასაფრთხებს აყერებს, მანამდე რას ვაკეთებთ? ეწყავს ვაყ. სკამები ამოვიღეთ. ეხა დარჩა. უნდა დავაკერხეროთ. ძრავია გასარეცხი, ხო იცი? ნახე. აღარ მინდა ის აქ. აი ჰაერის ფილტრი ამოვიღოთ. ეს ფილტრიც გასარეცხია. არკი დაგჭირდება ერთი რომ ჰაერის ფილტრს გადავაფაროთ. შევავიწყოთ. აქ არ უნდა ჩაგვივიდეს წყალი. ეს არის სპეციალური ხსნარი, რომ ძრავი და მისი კომპონენტები გაირეცხოს კარგად. ჰა? რატო? მე ვიცი ვინც გამოყალიბდა. კინაღობაზე ჭირდება. აგე? ჰა? პროვა წოვი, შიგნით ხრიალებს და აღარ ტრიალებს. ესე უნდა იყოს გაწკრიალებული ძრავი. იღაზეთ შევცვლი და მე ერთხელ კიდე ჩავრეცხო მაგრად. აკუმულატორის სამაგრი უნდა გავაკეთო, კიდე აი იქ უნდა დავაყენო აკუმულატორი მაგრად. დანარჩენი ესეც ჩაირეცხა. ჩამჯდარ ჭუჭყს მოვაშორებს წესით. შვენივრად აპრიალებს ზაო. ესე იგი შეგვიძლია აქაც გამოიყენოთ. სავარძლები ნახე ადრეში. ყველაფერი ვიყიდე. ჩემი კარგი. ხო. დავაი, დროეთ. კარგად. ესე იგი იყო ასეთი, გახდა ასეთი.
ეხლა ამ განათებასაც დავაყენე. ბაბა მიდი, გააღეზლისა. გამორთე. ლამაზად დავაყენეთ. ისე გამოვა. შვენიალურია. ისე პორტში რო შევალთ, ედიკ. გარი სერიოზული ხმა აქვს. ჰა? ესე წყალი არ დამიერთები, მაგრამ ერთ წამი დავხუქოთ. აი. დავატრიალო? დაჯექი წავედი. How you gonna do it if you really don't wanna dance? By standing on the wall, get your back up on the wall. მოკლედ მე მეგონა რომ ერთ ნახევარ საათში მოვჩებოდი 40 წუთში. აი, მოკალი 1 საათში მეთქი, მაგრამ ისეთ სიტუაცია იმდენად ჭუჭყიანი იყო, იმდენად ბევრი ვიწვალეთ, მე მაინც ახლა უნამოსოდ არ ვიტყვი რომ ვიწვალე და ედიკა მიწვალა. სკამები გათეთრებულია, გასუფთავებულია, ყველაფერი. ეს სკამები დასამაგრებელი იყო, მორყეული იყო და გავაკეთეთ. ყველაფერი მორჩით. დინამიკები საუნდი ჩართულია ელექტროობაში. გარღვევა ქონდა, ახალი კლემები დავაყენეთ, აკუმულატორი თავის დილას დავაყენეთ. ზეთებს ხვალდილით შევცვლი. ნავიგაციის განათება ჩართულია. კიდე რა იყო ელექტროობა, ყველაფერი წესრიგშია, ჰაერის ფილტრი გავრეცხეთ, გავასუფთავეთ. კიდე დინამიკებში ვაფშე ამ რა დინამიკებს უგათიშული იყო. უკანა ფრთები დაყენებულია, დამჩა ცაპკის ხუფებით მაგას ხვალ იმას უძა რა ქვია, კარგად დავატაუტებ, წყალგამძლე ტაუტი მაქვს სპეციალური შპრიცით შევუშვებ. დანარჩენი შემდეგი კადრი ამის გაგრძელება იქნება უკვე ზღვაზე. იმედია, შაბათს კარგი ამინდი იქნება, იმიტომ რომ თავს მოვიკლო, ამიტომ ამ დღისთვის დიდი ხანია ვემზადებოდი. ძალიან მინდა რომ კარგი ამინდი იყოს და რომც აი სულ რომ მაგარი წვიმა იყოს მაინც ჩავა. პროტე ჩაყვანა მოყვანა ხოლმე ცუდი ტალღები და რაღაც, მაგრამ რას ვერ გადავიდე. დრონით ვერ გადაიღებ, თორე დაждები აქვს ქოლგით და გადაიღებ. გიყიდე ერთ დიდი შენ პატარა ქოლგარი, დიდი თოლიას ქოლგარო, ოღონდ ნაყინის მაგას გიყიდე დაждები აქვს, ნელავური რომ ხარ მარწა გართვას და შაბათს წესით კარგად უნდა გავერთოთ. დანარჩენი შევხვდებით შაბათს. გამარჯობა, მოვედი ისე პორტალზე, ვინც მიცნობ და ვინც არ მიცნობ გიორგი ვარაბაშიძე და კი იცით, ვინც მიცნობთ რომ ყველანაირი ტექნიკა მყავს, რაც იქოქება და დადის. მანქანა, წყლის სკუტერი, მოტო, ერთი თვითმფრინავი არ მაქვს, ისიც პორტალს რო გახსნით, ცაში იქაც თვითმფრინავსაც ვიყიდი. ერთ სუპერთ გავავსოთ ეს რა. კატერში, წყლის სკუტერებში, ყველაფერში პორტალს ვასხავ, ასევე მოტოში საშეჯიბრო. დიდი ხანია მე უკვე რაც ამ საწვავზე ვარ და ვენდობი და გამოცდილია ყველანაირად რა. მარხანაზეც, მოტოზეც, წყლის სკუტერზეც, ასე რომ ვისაც ბენზინი დაგჭირდება, შეგიძლიათ ჩემ გამოცდილებას ენდოთ. მოვიდა შაბათიც როგორც იქნა. ისე კი გვაშინებდნენ, ცუდი ამინდი იქნება, მაგრამ ნორმალური ამინდია თან წყალი. იქით არ ვსავარია, ტალღები არ არის, მოვიყვანეთ ერთი ჩემი სკუტო, ედიკას სკუტო. იქით კიდე ბიჭები იქით ამ მხრიდან ჩამოვიდნენ და კატერი გასატესტად ნახოთ, აბა. დღეს როგორ გავერთობით. მოიცოდეთ. ძალიან კარგია თბილისის ზღვა, ნუ გეშინიათ მსგავსი ტექნიკის შეძენა. ნუ გეშინიათ რომ სკუტერი არ იკბინება, არც სკუტერი არ იკბინება, არც კატერი არ იკბინება, შეიძინეთ გაერთეთ არც ძვირი არ ღირს, მოგეხმარებით ყიდვაში, ჩამოყვანაში. მოიცოდეთ, ჩემი სპონსორი არის კარგოპოლო. კარგოპოლო არის კომპანია, რომელიც დილერებს ეხმარება ნებისმიერი ქვეყნიდან, ნებისმიერი სატრანსპორტო საშუალების ჩამოყვანაში. ასე რომ დილერები თუ ვინმე ხართ ამ საქმით დაკავებული, აუცილებლად შეეხმიანეთ. რას ვაკეთებთ? კარგოპოლოს ლინკი. წამოეხანენლა დავიწყოთ შეშვება რა. ჯერ კატერს ჩავიყვან.
დიაგნოსტიკა გავაკეთეთ. აქ მეგონი უფრო ადგილზე მისვლით დიაგნოსტიკა, რა მაგალითად წყალში რო ხარ და ყალშიო გამოიძახე. ის რაღაცას წინ. მოკლედ როგორც იქნა კატერი ჩავსვით. მთელი წელი რადგან იდგა რაღაც პრობლემები აღმოაჩნდა, რაღაც რეზინები იყო გახეული, რაც ვიშოვეთ, ბიჭები დაგვეხმარნენ, მეგობრები. ერთი ამ ყურედან ეხანელა გავიდეთ, რომ ამ ხალხს ხელი არ შეუშალოთ. ჩვენ ცოტა აგრესიული გასვლა და ამათი დახჭობა ერთი იქნება. ხელოვნური ტალღები ხო არ გინდა შეუქმნათ. შენს დაჯექი, თორე შენც არ გიქნება კაი დღე. აბა, რა სიტყვი, როგორი შეგრძნება კატერი? ძალიან მაგარი. ძალიან სასიამოვნო შეგრძნება, ნამდვილად. გაშლილ ზღვაში შეგიძლია ისე ირნო. შემიძლია შეგაშინო კიდეც. საკმაოდ კარგი მანევრი გვაქვს. 3-დან 0-ია მერკრუიზერი. საკმაოდ ცოტა ცხენები აქვს, მაგრამ კონფიგურაცია აქვს ისეთი ვინტის და გადაცემა, რომ პროპელერი აქვს ისეთი კარგი და თან გადაცემა ძალიან კარგი აქვს და საერთო ჯამში ძალიან კარგი აქსელერაციაა. რა მაგარი დაიდგა. გინდა აქციო მაღლა? რა მაგა უნდა. აჰა, მაშინ ეხა შენ იყავი მაღლა. ოპა. I'm moving through the sun. I did it all the time. I'm going through the sun. I'm so bad and done. I'm diving deep, I'm deep, I'm deep, I'm deep, I'm deep, I'm deep, I'm diving deep, I'm deep, I'm deep, I'm deep, I'm deep, I'm deep, I'm diving deep, I'm deep, I'm deep, I'm deep, I'm deep, I'm deep, I'm როგორც იქნა გავედით ღრმა წყლებში. ჯერ თბილისის ზღვას ვერ გავწვდით, მაგრამ კარგად ვერთვენ. ისე კაი კადრები კი გვექნება, მაინც და მაინც ექსტრემალური არაფერი არ არის აქ ეხა. სულ მეუნებით ხოლმე ექსტრემალური კადრები, სულ ექსტრემალური კადრები გაქვს და დღეს მაგას ვერ დაგკვირდებით, მაგრამ ერთი რაც შემიძლია გითხრათ, ძალიან მაგარი კადრები გველოდება წინ და ძალიან მაგარი ამბები რა. ჩემი სპონსორი ყოლა მის კარგო პოლო. კარგო პოლოსთან ერთად გეგმავთ რაჭაში ძალიან მაგარ ესე თქვა ტურს, ძალიან მაგარ გასეირნებას. გარდა იმისა, რომ ძალიან მაგარი ხედები იქნება და გარდა იმისა, რომ ძალიან მაგარი კადრები იქნება, ასევე ჩვენ კარგად გავერთობით, თქვენც კარგ ვიდეოს გვირდებით. ჩვენთანაც იქნებიან ბევრი იუთუბერები. ესეთი იდეა გქონდა. რამდენიმე ადამიანი წავალთ, რომელიც თან როგორ წავალთ ნახეთ. გვეყოლება კვადროები, სკუტერი, წყლის სკუტერი, კატერი, ამასაც წავიყვანთ, ერთი კატერი რაჭაშია. მოკლედ კარგი გართობა გვექნება, ასევე კარგი კადრები იქნება. თუ ვინმე გამოიცნობთ, აბა რომელი იუთუბერები იქნებიან ჩვენთან ერთად რაჭაში. ამას ეხლა გეგმავთ ამ ყველაფერს. ზუსტი თარიღი ჯერ არ ვიცით, მაგას ნენლა დავაანონსებთ. თუ ვინმე გამოიცნობთ, აბა რომელი იუთუბერები იქნებიან, საკმაოდ ცნობილი იუთუბერები იქნებიან, მინდა გითხრათ. და კომენტარეთ. ნუ ნახოთ, აბა ვინ გაარტყავს და მე შეიძლება რაღაცა მოვიფიქროთ კიდეც მაგ გამოცნობასთან დაკავშირებით. მაგ ერთი ვარიანტი. თუ შეიძლება დააკომენტარეთ, ძალიან გთხოვთ. პირადში მოგმართეთ. ამო ეხა გადავიდეთ ისე უყურეში და ეს წყალს რატო ამღვრევს? ხო არის თვისთან არის. თავისი სკუტერი გააფუჭა და ეხა ჩემსაც იმაშვება, თო? ჩემის გაფუჭება უნდა ამ დამპალს. მოკლედ გაგვიწვიმდა როგორც კინოებში ხდება ხოლმე ბოლოს ხო უნდა გაწვიმდეს და მაგ დროს კიდე რაღაცა ხდება ხოლმე.
ჩვენ ეგ არ გვინდა, პორნოს YouTube დაბლოკავს. დანარჩენს რაც შეეხება კინაღამ ჩავიძირეთ, ეგ არაფერი. რაც თავარია, კატერი გამართულად მუშაობს, სკუტერი გამართულად მუშაობს. დღევანდელი ამ გამოსვლის თუ გასვლის მთელი აზრი ეგ იყო, რომ ამოწმებდი ზუსტად კატერი რამდენად გამართულად მუშაობდა, იმიტომ რომ მთელი ზამთარი იდგა და ეხლა გავმართეთ და მზად არის უკვე დაალაშქროს ღრმა წყლები. ჩვენი სპონსორი არის კარგო პოლო. დღევანდელი ჩვენი ამ გამოსვლისთვის ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა პორტალს. ჩვენ დიდი ხანი ის და პორტალის საწოლზე ვართ. სხვათა შორის ძალიან ბევრი შედეგი მაქვს დადებული პორტალის საწოლზე, როგორც წრიულ ბოლოში, ასევე დრაგზე, ასევე ჩათვლის გარეშე, როცა დროებს ვიღებდით, რა დროში ვივლიდით და ასე შემდეგ. გამოცდილი მაქვს პორტალი მანქანაში, მოტოციკლეთში, სკუტერში, ოღონდ სახმელეთო სკუტერში, წყლის სკუტერში, ეხლა კატერშიც გამოვცადეთ. გამოცდილი მაქვს ასევე დიზელი, ჩემი მანქანა ერთი დიზელია. ანუ ყველაფერში მართლა იდეალური, არანაირი რეკლამა, დედასვიცა ვარ, გულწრფელად ვამბობ მაგას, რომ რეალურად ყველაფერში მქონდა იდეალური შედეგი. ასევე სხვა ბევრ სპორტულ მანქანაში მინახავს ეს საწვავი და ყველა ნამდვილად კმაყოფილი იყო, ასე რომ მე გამონაკლისი ვერ ვიქნები. ეხლა ნენელა უკვე უნდა ავიყვანოთ სკუტერი. გამიზადებენ ეხლა ასაყვანს და ავიყვანოთ სკუტერი არა, ჯერ კატერი ავიყვანოთ, მერე სკუტერი ავიყვანოთ. სკუტერი ორი, ერთი მანქანით ვართ. რომელიღაც უნდა დავტოვოთ და მერე უნდა მოვიდეთ. წამო ეხლა მივიდეთ და ავიყვანოთ. ეხლა დაგემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე აბა დროებით. აგ აცი და ბუთო. Aia.